და ოლიგარქიზაციის საკითხი ამ რეფორმების და რეკომენდაციების სიაში ძალიან საინტერესო არის და ხაზგასმით აღსანიშნავია ის, რომ დეოლიგარქიზაციაზე საუბარი არის არა რამე კანონის შექმნაზე, უბრალოდ საუბარი არის იმაზე, რომ უნდა შემცირდეს ოლიგარქიული გავლენები ქართულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ პროცესებში, ხომ? აი ამას მე უკვე როგორ რა მექანიზმებით, რა ინსტრუმენტებით უნდა მიაღწიოს სახელმწიფომ, ხომ? ეს ფრენად გადასაწყვეტი არის ქართული ხალხის და პოლიტიკური კლასის. ეს იქნება კანონი. რა პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად უნდა გამოყენება ესე ცინიკურად ინტერპრეტირება? ეს მეორე აბსოლუტურად გაუგონარი ინტერპრეტაცია არის ამის და შეიძლება მართლა ისეთი კანონი მიიღო, რომელიც პირიქით არ ვიცი, ან ტელევიზიების მესვეურებს, ან თქვა სხვა საკაშოს დაუმატებს ეკრანს ბრალს ციხეში. მაგრამ ნუ ფაქტი არის, რომ თავარი საკითხი ამ რეკომენდაციის უკან ცხადია, გასაგებია არის ვინც იგულისხმება და იქ არ არის არავითარ სხვა ადამიანზე საუბარი. დღეს ამ ქვეყანას თუ ყავს ოლიგარქი, შეუძლებელია ოპოზიციურად განწყობილი ადამიანი, დევნის ქვეშ ყოფი ადამიანი იყოს ოლიგარქი. ოლიგარქიის არსი არის ის, რომ მას აქვს პირდაპირი გავლენა, პირდაპირი არაფორმალური ან ფორმალური კავშირები სახელმწიფო სტრუქტურებთან და ამ გზით საკუთარი გავლენების პირადი თუ რაღაც ბიზნეს ინტერესების დაკმაყოფილების, ხომ? და აქციაზე მინდა ასე ვთქვა ძალიან მოკლედ. გუშინაც არაერთხელ გაჟღერდა ამ გამოსვლების სიტყვებში, რომ არ არის სწორი, რომ ჩვენ ერთ დღეზე, ან 20-ზე, ან 24-ზე რაღაცა აბსოლუტური მოლოდინები დავაფუძნოთ. და ჩემთვის ამ აქციის მთავარი ღირებულება პრინციპში ორ რამეზე დგას რა. ერთი არის ის, რომ რაღაცნაირად შეძლო ამ აქციამ ბევრი სხვადასხვა ჯგუფის გაერთიანება და ეს არ არის ჯერჯერობით გარანტირებული შედეგი, მაგრამ რაღაცნაირად ნდობის გაჩენა, ნაპერწკლების გაჩენა ნდობის სხვადასხვა ჯგუფებს შორის, რომლებიც მანამდე შეიძლება ერთმანეთს მიმართ აბსოლუტურად გაუცხოებულები იყვნენ, აბსოლუტურად რაღაც სხვადასხვა პოლიტიკური იდეოლოგიური პლატფორმაზე ამაში, რომ თან ეს და მეორე მე მგონია, რომ ჩვენ ასევე ძალიან სერიოზული ძალისხმევა გვაქვს გასაწევი იმ ღირებულებებზე და იმ რეალურ მიზნებზე, რაც ამ დასავლურ არჩევანს უკავშირდება, ხო? დასავლური კურსი, ხო, გეოპოლიტიკური არ არის თავისთავადი საბოლოო თვით მიზანი, ხო? ეს არის მე მგონი ყველაზე ეფექტიანი ინსტრუმენტი, ყველაზე ეფექტიანი გზა იმისთვის, რომ შევქმნათ სახელმწიფო როგორც გვინდა რომ შევქმნათ და ამაზე გავიქცევით. ხო, ზუსტად ამაზე არის სასაუბრო, როგორი სახელმწიფო გვინდა რომ შევქმნათ, ხო? როგორ უფრო ინკლუზიური, უფრო თანასწორობაზე დაფუძნებული სახელმწიფო, სადაც მეტი განათლების და ვთქვათ დასაქმების უფრო უკეთესი საშუალებები არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ კი ახლა დღეს საუბრობთ რომ 80-85% ამ ქვეყნის მოსახლეობის უჭერს მხარს ევროინტეგრაციის და ევროპულ კურსს, მაგრამ თუ კი ეს არჩევანი დარჩება მხოლოდ საღირძელოს დონეზე და არ იქნება კონკრეტული შინაარსებით გამყარებული, კონკრეტულ შინაარსებზე, იდეებზე დაფუძნებული, არასდროს არ არის გამორიცხული, რომ თუ კი მე პროპაგანდისტულად შემოიყვანენ არჩევანს, რომ აი ომი თუ დასავლური კურსი, შეიძლება ძალიან მარტივად ეს პროდასავლურად განწყობილი ხალხი დაემორჩილოს ამ შიშებს და ძალიან მარტივად მათი გაგებით, მათი გააზრებით პრაგმატული არჩევანი გააკეთოს. ამიტომაც ამ აქციების მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი მოლოდინები გქონდეს და ამ პროტესტების მიმართ. აუცილებელი არის ჩვენ ვიზრუნოთ და მაქსიმალურად გავაგრძელოთ რაღაც ნდობაზე დაფუძნებული სხვადასხვა ჯგუფების ინკლუზიურ თანასწორ მონაწილეობაზე დაფუძნებული პროცესები და ამაში ნოდარს მე აბსოლუტურად დავეთანხმები. არ შეიძლება ასე ხოლმე თბილისის ლოგიკით უყურებდეთ საკითხებს, ხო? ბევრად განსხვავებული სპეციფიკის საჭიროებები არსებობს რეგიონებში, არსებობს ამ ქვეყანაში ბევრი ჯგუფი, რომლის ხმაც საერთოდ არის მის და ამ ჯგუფების ინტერესები არის გასაჟღერებელი, ხო? და მეორე შინაარსები, ვილაპარაკოთ კონკრეტულ შინაარსებზე. ეს არ იქნება ერთდღიანი, ორდღიანი ან ერთკვირიანი პროცესი და ამის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ არ შეიძლება ესეთ რთულ ვითარებაში ეგრევე კულმინაციის მოთხოვნით შევიდეთ, ხომ? და არ ვიცი, შეიძლება ესეთი განწყობებიც არსებობს, რომ რაღაც უფრო ხისტი რადიკალური პროცესებით არის დღეს მუშაობა საჭირო, მაგრამ მე არ ვჯერა სამწუხაროდ ამ პროცესების და თუ კი გვინდა რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად მშვიდად, კონსტრუქციულად და ზიანის გარეშე მივიღოთ ჩვენ რეალური შედეგები, ამას ჭირდება მართლა დიდი მოთმინება, ორგანიზებულობა და ზურამ, რაც თქვა, მათ შორის ისიც, რომ თითოეულმა მოქალაქემ საკუთარი პასუხისმგებლობაც დაინახოს, არ უყურებდეს ორგანიზატორს, იქნება ეს სირცხვილია თუ რაი რომე კონკრეტული ჯგუფი, ხო? აუცილებელია თითოეული მოქალაქის რაღაც პასუხისმგებლობის თვითგანაც იყოს და მათი რაღაც სამოქალაქო მოვალეობის მოხდა არ უკავშირდებოდეს ერთ ცალკეულ დღეს.